სამართალ დამცველებმა ყალბი ფულის დამზადება გასაღების ფაქტზე 4 პირი დააკავეს. საქმეზე ჩატარებული გამოძიების დადგენილია, რომ ერთ-ერთი ბრალდებული სისტემატურად ამზადებდა 100 და 200 ლარიან ყალბ კურპიურებს და შემდგომში დანაშაულებრივი ჯგუფის წევრების დახმარებით საქართველოს მთელ ტერიტორიაზე სხვადასხვა სავაჭრო ობიექტებში და ფიზიკურ პირებზე ასაღებდა. საქმეზე გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 212 მუხლის მეორე ნაწილით მიმდინარეობს, რაც 7-დან 10 წლამდე ვადით თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. საქართველოს ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურმა გატარებული ოპერატიულ სამზებრო და საგამოძიებო მოქმედებების შედეგად წინასწარი შეთანხმები ჯგუფის მიერ ყალბი ფულის დამზადება გასაღების ფაქტზე 4 პირი დააკავა. საქმეზე ჩატარებული გამოძიებით დადგენილია, რომ ერთ-ერთი ბრალდებული სისტემატურად ამზადებდა ყალბ 100 და 200 ლარიან კუპიურებს, ხოლო შემდგომში დანაშაულებრივი ჯგუფის წევრებთან ერთად ასაღებდა საქართველოს მთელ ტერიტორიაზე. საქმეზე მიმდინარეობს გამოძიება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 212 მუხლის მეორე ნაწილით, რაც ასჯერ ისახით ითვალისწინებს 7-დან 10 წლამდე თავისუფლების აღკვეთას.